გაერთიანდა შინაგან საქმეთა სამინისტრო და განათლების სამინისტრო მანდატური ყველა სკოლის დირექტორად. არც ერთი სკოლა ზონდერის გარეშე. ასეთი ტრანსპარანტები მიიტანეს დღეს სტუდენტებმა განათლების სამინისტროსთან. ისინი ხატია დეტანოიძის გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორად დანიშნა საპროტესტებენ. სტუდენტები განმარტავენ, რომ ქვეყანაში შექმნილია პოლიციური რეჟიმი, რომელმაც უკვე განათლების სისტემაშიც გადაინაცვლა. შესაძ გადმოდის განათლების სამინისტროში და ბარემ გავაერთიანოთ ეს ორი სამინისტრო და ვიყოს ერთიანი მთლიანი სამინისტრო, რომელიც დაქვემდებარებაში იქნება შესაძლოა და ბატონი ვანო მერაბიშვილის. განათლების სამინისტროს ვეხმარებით ახალ-ახალი იდეების დამკვიდრებაში, განათლების რეფორმის განხორციელებაში. ეს ფაქტი რა თქმა უნდა იმდენად დაუშვებელია, რომ ამინისტრო პროტესტის გამოთქმას აზრი აღარ აქვს. ამაზე უბრალოდ უნდა მოხდეს ასეთი სახის პროტესტი, რომელსაც დღეს ჩვენ სტუდენტური ხმა და თავისუფალი სტუდენტები ერთად მართავთ აქ. კამპანია ეს შენ გეხებას მონაწილეები ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს ჰილარი კლინტონს მიმართავენ და მათ მიერ მომზადებული საკანონმდებლო წინადადების მხარდაჭერას სთხოვენ. კამპანიის მონაწილეები აცხადებენ, რომ კანონი საკანონმდებლო წინადადება, რომლითაც მათ პარლამენტს მიმართეს, დაავალდებულებს სამაუწყებლო-საკაბელო კომპანიებს უზრუნველყონ მათ ქსელში ყველა ტელევიზიის მაუწყებლობა. შესაბამისად, ეს დაავალდებულებს ტელევიზიებს ისარგებლონ ყველა საკაბელო კომპანიის მომსახურებით. ჰილარი კლინტონის ვიზიტი საქართველოში 5 ივნისს არის დაგეგმილი. ჩვენ მივართავთ ქალბატონ ჰილარი კლინტონს, რომ ქვეყანაში საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნები სამართლიან და კონკურენტულ გარემოში ჩატარებისა და პლურალისტული მედია გარემოს განვითარების აუცილებლობიდან გამომდინარე, მოხარული ვიქნებით, თუ კი საქართველოში თქვენი ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში ქვეყნის ხელისუფლებასთან მოლაპარაკებისას გამონახავთ საშუალებას, გამოხატოთ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის პოზიცია აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით. მასკერის პრინციპების დანერგვა საქართველოს მოქალაქეებს და საქართველოს ამორჩეულს მისცემს შესაძლებლობას, რომ მოისმინოს განსხვავებული აზრები, მოისმინოს განსხვავებული შეფასებები და ამ ორივეს მოსმენის შემდეგ საკუთარი გადაწყვეტილება მიიღოს.